მადლობა მინდა გადავხადო ვიარჰოლდის ხარდაჭერისთვის. ისინი მაქსიმალურად უდგანან გვერდში ჯანსაღცხორებას. დღეს პირველად ვესტუმრე მე მათ კომპლექსში, დაავადებული დავრჩი. მათ აქვთ არაერთი სპორტული დარბაზი, ჩოგბურთის კორტები და ეს ძალიან სასიამოვნოა, როდესაც ხედავ დღეს, რომ ყველაზე მეტად რას გიჭირს ხალხს ეს არის ჯანსაღცხორება. ისინი ეხმარებიან მაქსიმალურად, რომ გაუმარტივდეს ხალხს ნებისმიერი სპორტული აქტივობის დაკავება. კიდევ რა საკმაყოფილო ჩემთვის გასაკვირი იყო, არის ქვიშის სანაპირო, ისეთ ადგილას სადაც საერთოდ ზღვა არ არის. ეს ორიგინალურია, ძალიან ლამაზია და ძალიან გაკვირვებული და ბედნიერი დავრჩი ამას.